Bienvenidos a Tbilisi, capital de Georgia, pequeño y hermoso país entre Rusia y Turquía. Acá estamos en Liberty Square, que es como la plaza principal. De arriba de todo está San Jorge, que es como el principal icono de este país. Así que vamos a dar una vuelta por la ciudad y ver un poco de Tbilisi o Tiflis en español. ¿Vamos? Შენი გულის კერამესმის დაწმინდაზე შენთან ერთად მაღდები ვიცი რაზე ჩურჩულებენ შენი თბილი სახლეები შენი ძველი ქუჩები და შენი ედენ ბაღები შენი სეთი ლამაზი ხარ ამ თვალსარე ნახვები ჩვენო თბილის ქალაქო შენმა დარმაციტარა შენი ხარე ოღონდაც მე სულ არ ამინდარა ჩვენო თბილის ქალაქო შენმა დარმაციტარა შენი ხარე ოღონდაც მე სულ არ ამინდარა ვიცი როგორ გაჩდი ქვეყნად კარგად ვიცი რა კაცებს ჭირია და ისიც ვიცი ჯვალზე გაგრუნს რომ არ დაგიჩივლია შვილთა შენთა სიხმეს ლოცავ